PMG. Камерџува се ако мискурсе изкаш кој антус пири да претерши мушаа бас ромасат спека батски да го одговора го коректе пилот за гусен чиони партнери радио би спили си да херети са шоале би тоа тумот сами се да хуце да асор се да руазе. Вари скурси га опасуре бас гана гзоб сам дрои се пишо официјалури курси орим тели саму се тормети мија се диера чехе ба еврос миси официјалури гад флети курси сам тел рами асет ларши од генс холо Bloomberg и сао етро система шики ерти долари згире буле ба ори лајде саму стам тетмет тетрија са интересува рахте ба сао лто джихуре пшеле не гугубе Шули гуертеба пирдапире тершиеле не гамарџоба гисмет. Бекам, лари доларта ми мртебаше. Оријата срамати телеска упасура без максимум зија. Официјалури гатсурити курси смихаду. Трезерти америкули долари схире булеба. Оријата само за тормати тетрија. Логот чем сук анат схедам. Валути с гатсурити хурабше. Ерти долари схире булеба. Оријата само за дати. Оријата само за тертмати. Да оријата само за тертмати да хути ларија. Гатсиле бит зуири гирс лари комерцијул банкепши. Да че хеба импакторе. Срамат гавлина иконија лари с гаупасура безе чуен. Еспакторе, ампакторе. Ձեզ չու են տանի սաղբրա պինանսիս մակակից մայիամ, ըգործի սաց խադեպս մտավարի պակտորի իրած գավլենը ծախնենց լարից գավուպասուրը բազեսարից ուարգոպիտի մոլոդինեմի սազոգադոյբաշի, իս անպոպսրոմ ստերեոտիպատ չամոխալիպտարով Հատղաված այս արից ուարգոպիտի սավաջրով բալանսի, ռգործի սամբոպս, իմ ծարոյապիտան, մագալիտատի տուրիզմիտան, սայիտանը ծակարտուլոշի շեմոդից ուծխովորի վալուտա, վերաբալանսեպս գազրդիլ իմպորտիս մաչոյնե Սախըմցի պոստրողտորը բիսմ խրիդան, ասև է սազոգոտով բիսմ խրիդան, մաս առակուս մոլոդինորով լարի ստաբիլուր նիշտուլց չէ ինարջունևց, չեսապամսետ իստամբայի մտեպելի պրոգնոզոյպիս կակետեպի սաշոլեպաս ուծխեպեպի, ասևեք էրդորդ սեկտորիս արմոմատ գենլեպի, էքսպերտապի, պինասիստեպի, ամիշեցախ է բուկե սաղամբոս սակմիս գուրշի մաղուկապիտ մաղուրեպելց։ Հողոլ դեպիտ էլ նգող բերաշուս չուտմեց աստորմությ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  Այպարեպա խոլոք իտխազեմ նորմուստը 5 միլիոնի անի սեսխիս պիրովեպ շիրոգոր աշեն էպս մահուցղաբելի դա անոնսեմ բուլախալ շենոբաս մսխիլալ ձեպ ասուխոպցրոմ խարջի սազգոդոբրիվի մահուցղաբելի սակ ուտրեպաշի արսե� Արխանիս մոխմար էպիս ռեգուլիր էպիս շեսխեպ շինակասակվել է սամինստրոս կանում պրոյքց ագրտովոս պարլամետիս սխտոմ ազեմ մեոր է մոսմենիտ մխարի դավուջիր ես, կենչիս պարշի մորածել ոտխմուծտը ոտխմ Հետաս չույդ մեծ ալս սակրտողոշի ծինեց ալտան շետարեպիտ ու աշտլիս արմոյբ ասամությությությությությությ ատի պրոցենտի չեմ ծիրդա, ամուշեցխեպ այսետիս ագրո իմոխիլ ոշի անատքամի, գարդահամիսը չեմ ծիրեպուլ Դագույ պաստար ամդենի մեր ապորմա, ասև էխմորեբ էկոնոմիկիս մինիստրի դույն բիզնեսի սակրտոս պոզիցիը բիզգավումջո բեսեպաս գյորգի կոբուլի ապորմա պշորիս հեյնուստի ապուլի կապիտալիս գադասախածիս գան գատավ
ჩვენ შემოვიღეთ წესი, რომ შემთხვევითი შერჩევის პრინციპით კომპიუტერულად ნაწილდება საქმეები მოსამართლეთა შორის, რაც რა თქმა უნდა სუბიექტივიზმს სერიოზულად ამცირებს და ძალიან აძლიერებს ჩვენი სასამართლო სისტემის ხარისხიანი განაწყობის მიღების შესაძლებლობა. ზუგდიდსა და მარნეულში ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე ტექნიკური ინსპექტირების ორ ცენტრს აკრედიტაცია შეუჩერდა. ამის შესახებ ინფორმაციას ეკონომიკის სამინისტრო არცელებს. სამინისტრო ამის მიზეზ და აღმოჩენილ შეუსაბამობებს ასახელებს ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე ტექნიკური ინსპექტირების ცენტრებმა, რომლებიც სრულად შეუჩერდათ აკრედიტაცია ან შეუმცირდათ სამოქმედო სფერო, უნდა აღმოფხვრან შეუსაბამობები და გაიარონ ხელახალი აკრედიტაცია სამი თვის შემდეგ. შეგახსენებთ, რომ რამდენიმე დღის წინ ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე ტექნიკური ინსპექტორების ყალბი ანგარიშების გაცემის ფაქტები გამოავლინა. საქართველოში მოქმედი სასტუმროების მფლობელებს საშუალება ექნებათ სურვილის შემთხვევაში ვარსკვლავის მინიჭების მოთხოვნით საერთაშორისო დაკრედიტებულ ორგანიზაცია Union Stars მიმართონ. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ამ მიმართულებით კერძო სექტორთან შეხვედრებსაც აანონსებს. ავითარებაა დღეს სასტუმრო ბიზნესში ამ კუთხით და სჭირდებათ უარასფეროს Union Star-ი. სასტუმროების და რესტორნების ფედერაციის პრეზიდენტი ქეთევან მელაძეა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. გამარჯობა ქალბატონ ქეთევან, მადლობა პირველ რიგში მხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში მინდა კითხოთ, რა ვითარება დღეს ბაზარზე ამ მიმართულებით ვარსკვლავების მინიჭება როგორ ხდება და არის თუ არა Union Star-ის საჭიროება, როგორია თქვენი შეფასება? დიდი მადლობა, რომ მომეწონათ საშუალება თუნდაც ეს რამდენი რაღაც ინფორმაცია მომეწოდებინა თქვენთვის. ბაზარზე მდგომარეობა ვარსკვლავი ფაქტიურად ვარსკვლავის მინიჭება არ ხდება საქართველოში, ვინაიდან კლასიფიკაცია არ არსებობს საქართველოში და რის საშუალ რისი ბაბა რისით როგორ მივიღებთ ხო ამ ვარსკვლავებს. ამიტომ საქართველო 2018 წელს გახდა ჰოტრეკის ევროპის ასოციაციების ფედერაციის წევრი. მინდა გითხრათ, რომ ევროპის 29 ქვეყანაა, ინგლისია არა ევროპის ქვეყანა და საქართველო, რომელიც ნამდვილად სასიხარულოა, ვინაიდან ევროპამ მიგვიღო თავის ასეთ ოჯახში, რომ ვთქვა, იმიტომ რომ საგვიღებდნენ პირდაპირ გითხრეს. პლუსი ამის ის არის, რომ ცნობადი ხდება საქართველო და ეს აუცილებელიც არის, ვინაიდან მოგეხსენებათ ჩვენი რამდენიმე სასტუმრო ევროპის ათეულშია უკვე შესული და დიდი სიხარულით მაჩვენეს ეს ჟურნალი, სადაც სტამბა, ეს იყო ფაბრიკა და შოთა რუსთაველი. ქალბატონ ქეთევან, აი როდესაც სხვადასხვა საიტებია, მაგალითად booking.com-ი აკეთებს რეიტინგს, ანიჭებს რეიტინგს იქ განთავსებულ სასტუმროებს, ხომ? და რიგ შემთხვევაში და ხშირ შემთხვევაშიც მომხმარებელი გადაწყვეტილებას იღებს ამის მიხედვით, თქო booking.com-ზე რა რეიტინგი აქვს ამ თუ იმ სასტუმროს. მაშინ რატო უნდა გაიღოს და ამატებითი ხარჯი კერძო სექტორმა, რომ აკრედიტებულ საერთაშორისო ორგანიზაციას დაუკვეთოს მის სასტუმროს შემოწმება? თქვენ პირველ კითხვას დაუბრუნდებით და ავასრულებ და შემდეგ მეორე კითხვაზე გიპასუხებ. იმიტომ რომ Union Hotel Union Star-ი არის განუყოფელი ნაწილი აი ამ ჰოტრეკის. საქართველოდან იყო რამდენიმე სასტუმრო მოითხოვა, რომ მათ სურდათ, როდესაც მათ თავიანთ თავის იმედიალ და 5 და 4 ვარსკვლავზეა საუბარი, თხოვეს, რომ თუ შეიძლება შეფასება მიეცათ Union Star, Hotel Union Star-ს, მაგრამ მათგან იყო უარი, ვინაიდან ქვეყანა არ იყო მათი წევრი. თუ გავითვალისწინებთ ყოველივე ამას, ამის მიხედვით შეიძლება ვთქვათ, რომ საქართველოს აუცილებელია ეს, ვინაიდან ჩვენ თუ სამ შემთხვევაში გაიხსნება ძალიან ბევრი საინტერესო კარები და გეტყვით რა. ჩვენთან დიდი რაოდენობრივად მოიმატებს ევროპელი ტურისტი, ვინაიდან ისინი ნობაში შემოდიან, ისინი ენდობიან Hotel Union Star-ს 50%-ზე მეტია სასტუმროების რაოდენობა, რომელიც ფასდება Hotel Union Star-ით და აი ეს აძლევს საშუალება ზუსტად იმას, რომ საქართველოს ის სასტუმროები, რომლებიც არ არიან ფრენჩაიზი, მიიღონ ევროპის შეფასება და გაზარდონ მათი ინტერესი ქვეყნის და სავისივე სავისი. პრინციპში მეორე კითხვაზე პასუხიც ეს არის. სასტუმროები, ასე ვთქვათ, ინტერესი ექნებათ ის, რომ მათი ცნობადობა გაიზრდება და სანდოობა მოიმატებს ევროპო ტურისტებში. კი ბატონო, ცოტა დრო გვაქვს და ამიტომ მინდა რომ ყველაფერი მოასწროთ, უნდა იყოს თუ არა სავალდებულო ნებაყოფლობითი თქვენი შეხედულება როგორია ადმინისტრაციამ ტურიზმის თქვა, რომ ეს არ იქნება სავალდებულო, ეს იქნება ნებაყოფლობითი და ყველა მფლობელი შეიძლება რომ სურვილის შემთხვევაში დაუკავშირდეს Union Star-ს. გასაკვირველია. თუ გავითვალისწინებთ, რომ ჩვენი ქვეყანა ლიბერალური ქვეყანაა კანონების მიხედვით,
მინდათ გითხრათ ერთი რამე, რომ არის ქვეყნები, სადაც ეს კლასიფიკაცია აუცილებელია, მაგრამ ლიტვის მაგალითს თუ ავიღებთ, მაგრამ ესტონეთის მაგალითს თუ ავიღებთ, იქ არ არის აუცილებელი. რიგ ქვეყნებში, იგივე ვენაში არ არის აუცილებელი, საფრანგეთში არ არის აუცილებელი, პარიზში და ასე შემდეგ. მაგრამ ეს აძლევს საშუალებას, კლასიფიკაცია უნდა შეიქმნას, ქვეყანას უნდა ქონდეს სტანდარტი და კლასიფიკაცია. ამის მიხედვით ხდება შეფასება, იმიტომ რომ ძალიან ხშირად არის, ოდესაც მირეკავენ, პირადად მე მიკავშირდებიან ხეთი, ეს ნამდვილად 4-იანია, 5-იანი, იმიტომ არის ხოლმე ცდომილება, ბუკინიკი აფასებს მას, მაგრამ ჩამოსული სტუმარი მას სხვანაირად იღებს, იმიტომ რომ ევროპელებს სხვა მოთხოვნა აქვს, აზიას სხვა მოთხოვნა და ჩვენ მე მგონი ის კარგი იქნება თუ ევროპელ ტურისტზე გავაკეთებ სწორებას და ეს არის საშუალო და მაღალ ბიუჯეტიანი ტურისტი და ტურიზმის ბრადი განვითარებისათვის ქვეყანას ზუსტად აი ესეთი ხარისხიანი ტურისტი სჭირდება. მე ვფიქრობ, რომ ეს არის კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯი იმისთვის, რომ საქართველო უფრო ცნობილი გახდეს ევროპაში, მსოფლიოში და ჩვენი ჰორეკა, რომელიც შეიქმნა რაღაც 4 წელია, ცნობადია უკვე და სადაც მონიშნულია ეს ევროპის ქვეყნების ასოციაცია, ჩვენი ქვეყანაც არის მათთან ერთად მონიშნული ჩემთვის. დიდი მადლობა სასტუმრების და რესტორნების ფედერაციის პრეზიდენტი გეტეონ მელაძე იყო ჩვენი სტუმარი. გაბოდოქეთო, სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს და თუმცა მოგვეცემა ამ თემებზე კიდევ საუბრის საშუალება ჩვენი პროექტების ფარგლებში. მადლობა გეტეონ მელაძეს, რომელიც გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში და გადაცემის ბოლოს ამერიკის პრეზიდენტის გადაწყვეტილების შესახებ, რომლის მიხედვითაც ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეობის მინიჭება მხოლოდ იმის საფუძველზე, რომ ადამიანები ამ ქვეყნის ტერიტორიაზე დაიბადა ადამიანი, აღარ მოხდება. ტრამპმა ეს როგორც უგუნური პოლიტიკა ისე შეაფასა. ელენა მახიძე განაგზობს თემას, ელენა გამარჯობა. ამერიკაში არალეგალურად მყოფი იმიგრანტების მიერ გაჩენილ ბავშვებს ქვეყნის მოქალაქეობის უფლება ავტომატურად აღარ მიენიჭებათ. ამის შესახებ შეერთებული შტატების პრეზიდენტმა განაცხადა. დონალდ ტრამპის თქმით, საპრეზიდენტო განკარგულების პროექტი დამუშავების პროცესშია. განცხადება ტრამპმა HBO-სთან ინტერვიუში გააკეთა. მისი თქმით, ამერიკა ერთადერთი ქვეყანაა დედამიწაზე, სადაც ადამიანი ჩამოდის, აჩენს ბავშვს და ჩვილი შეერთებული შტატების მოქალაქე ხდება. ეს უაზრობაა და ეს უნდა დასრულდეს, აცხადებს ტრამპი. სურთ განაგზონ მოქალაქეობის მინიჭება იმ ბავშვებისთვის, რომლებიც ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორიაზე არალეგალი მიგრანტების ოჯახებში დაიბადნენ. თუნდაც ისინი რამდენიმე წამი იმყოფებოდნენ ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორიაზე. ყოველწლიურად ასობით ათასი არალეგალი მიგრანტის ბავშვები ავტომატურად ხდებიან ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეები ამ უგუნური პოლიტიკის გამო. მათ ავტომატურად ეძლევათ უფლება ყველას იკეთეზე, რაც ბიუჯეტს ყოველწლიურად მილიარდობით დოლარი უჯდება. დონალდ ტრამპმა ასევე აღნიშნა, რომ მოქალაქეობის მინიჭების ზემოთხსენებულმა პოლიტიკამ ეგრეთ წოდებული სამშობიარო ტურიზმი გამოიწვია, როდესაც ორსული უცხოელები ამერიკის შეერთებულ შტატებში მოქალაქეობის მისაღებად მიემგზავრებიან. რაც შეეხება კანონის გაუქმებას, ეს სავარაუდოდ სასამართლოში გასაჩივრდება. პრეზიდენტი აცხადებს, რომ ამ თემაზე კონსულტაცია გაიარა საკანონმდებლო საკითხებზე მომუშავე გუნდთან და მსგავს გადაწყვეტილებას საკონსტიტუციო შესწორება არ სჭირდება. ყოველთვის მეუბნებოდნენ, რომ ამის შესაძყვეტად საკონსტიტუციო ცვლილება იყო საჭირო, მაგრამ ნახეთ, ეს ასე არ არის, აცხადებს დონალდ ტრამპი. კონგრესს არასოდეს მიუღია კანონები, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში დაბადების გამო მოქალაქეობას ანიჭებს არალეგალ მიგრანტებს, ხოლო კონსტიტუცია არ ითვალისწინებს ამას, ვინაიდან არალეგალი მიგრანტები ამერიკის შეერთებულ შტატების იურისდიქციის გავლენის ქვეშ არ ხდებიან. შეგახსენებთ, რომ დონალდ ტრამპის წინასაარჩევნო პროგრამა ძირითადად იმიგრაციის პრობლემებს უკავშირდებოდა და როგორც თავად აღნიშნავდა, ამერიკაში დეპორტაციის მსგავს მკაცრი პოლიტიკის მიღება იყო და არის საჭირო, ვინაიდან მისი აზრით არსებობს სამხილები იმისა, რომ დანაშაული ქვეყანაში ძირითადად არალეგალურად მყოფ იმიგრანტებს უკავშირდება. სწორედ ამიტომ ტრამპი გამოდიოდა ინიციატივით, გაუქმებულიყო კანონი, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში დაბადებული ბავშვებისთვის ავტომატურად ქვეყნის მოქალაქეობის მიღებას გულისხმობს. როგორც ჩანს, აღნიშნული ცვლილება არც ისე შორეულ პერსპექტივაში შეისხამს ხორცს ამერიკის შეერთებულ შტატებში. მადლობა, ეს იყო ელენა ჩომახიძე. საქმის კურსი ამით დასრულებულია. 17:45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.